შეერთებული შტატებისგან დაანონსებულმა და დაწესებულებმა სანქციებმა გავლენა ეკონომიკურ პარამეტრებზეც მოახდინა. ლარი უფასურდება, შესაბამისად იზრდება ფასები პირველადი მოხმარების პროდუქტებზე. დღევანდელი მონაცემებით კურსი დოლართან მიმართებით 2 ლარი და 80 თეთრია, ევროსთან მიმართებით კი 3 ლარს ცდება. მიზეზებზე საუბრისას სპეციალისტები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ქვეყანაში ბიზნესისთვის სახიფათო გარემოა შექმნილი, რაც ინვესტიციების შემოდინებას აფერხებს. ქვეყნიდან უფრო მეტი თანხა გადის, ვიდრე შემოდის. ლარის დასტაბილურებას ვერც ეროვნული ბანკის მიერ სარეზერვო ფონდების ინტენსიური გაყიდვა შველის. რა გავლენას ახდენს ეს ცვლილებები თითოეულ მოქალაქეზე, ნუცა ბახუტაშვილი გაგვაცნობს სპეციალისტების მოსაზრებებს. დიახ, რუსული კანონის მიღების, ამოქმედების და შემდგომ უკვე კანონის მხარდამჭერი მაღალჩინოსნების დასანქცირების ფონზე ლარი გაუფასურებას კვლავ განაგრძობს. ლარმა საყურადღებო ნიშნულს უკვე მიაღწია დოლართან მიმართებაში და აღსანიშნავია ისიც, რომ ლარი ბაზარზე არსებულ 53-ვე ვალუტასთან უკვე გაუფასურდა. ექსპერტები მიზეზებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ქვეყანაში შექმნილი მძიმე ეკონომიკური ვითარება პირდაპირ უკავშირდება რუსული კანონის მიღებას და სტრატეგიული პარტნიორების ის მხრიდან მასზე ხელმომწერი მაღალჩინოსნების დასანქცირებას. ეს ფაქტორები მძიმე ეკონომიკურ ვითარებას ქმნის ქვეყანაში, რაც სახიფათო არის. შესაბამისად ხდება ქვეყნიდან გადინება თანხების, რაც იწვევს რთულ ეკონომიკურ ვითარებას. ეს ყველაფერი პირდაპირ აისახება როგორც ბიზნეს სექტორზე, ისე თითოეულ მოქალაქეზე. სანქცირებული ხელისუფლება ახლა უკვე ოფიციალურად ეს რა თქმა უნდა უარყოფითად აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე, ბიზნესის განწყობებზე, ხვალინდელი დღის მოლოდინზე. დღეს ბიზნესი ფაქტობრივად გაჩერებულია და ელოდება არჩევნებს, ვინ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები ქვეყანაში და ეს გაჩერება რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკის ტემპსაც ანელებს და უარყოფითი მოლოდინები მოქმედებს ლარის კურსზე, რომელიც ბოლო 1 წლის მინიმუმზეა, შეიძლება ითქვას, გაუფასურებულია. ბანკი კი ცდილობს თავისი ჩარევები დაიჭიროს ლარის კურსი, მაგრამ თუ პოლიტიკური სიტუაცია და სტაბილურდა, მხოლოდ ეროვნული ბანკის რეზერვები ამ საქმეს რა თქმა უნდა არ ეყოფა. კლიენტ ჩვენ დამოკიდებული ვიქნებით პოლიტიკურ მდგომარეობაზე, როგორ შეიძლება პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში კვამს გავსი, ასე თქვა, მიმართულებები გაგზე და აცხადი უარყოფა და დაისახება და რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ ვართ საარჩევნო წელიწადში. პოტენციური ინვესტორები ან მოქმედი ინვესტორები ელოდებიან ან მთავრობის ცვლილებას ან მინისტრთა კაბინეტის ცვლილებას, კი ისინი თავს იკავებენ ინვესტიციების შემოსვლისგან. რა პოლიტიკური მდგომარეობაც იქნება ქვეყანაში, ეს პირდაპირ ეფექტით გადაეცემა ეკონომიკას. აღსანიშნავია, რომ რუსული კანონის ინიცირების პირველივე დღიდან დღემდე ლარი გაუფასურებას განაგრძობს და ეტაპობრივად უფასურდება. სარეზერვო ფონდიდან პარალელურად ეროვნული ბანკი ცდილობს ლარის გასამყარებლად გაყიდოს აქტივები, თუმცა ესეც არ არის გამოსავალი. სარეზერვო ფონდიდან აქტივების გაყიდვამ შესაძლოა რთული ვითარება გამოიწვიოს და აქტივების გამოლევაც კი გახდეს სავალალო შედეგი. ლარის კურსის რყევა პირდაპირ პროპორციულად აისახება ფასში. ეს შეიძლება მოხდეს 10 დღეში, შეიძლება მოხდეს 2 კვირაში, შეიძლება მოხდეს 1 თვეში. თუმცა ეს ეფექტი ჩვენ დღეს რასაც უყურებთ სამწუხაროდ, ნახეთ რომ დაახლოებით 180 მილიონი დოლარი გაყიდა ეროვნულმა ბანკმა, მაგრამ ვერ შეძლო ლარის შეჩერება და დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში 15 თეთრით არის გაუფასურებული და კვლავ არის ტენდენცია გაუფასურებისკენ და ეს რა თქმა უნდა შეუცვლადი პროცესი იქნება და ფასების ცვლილება გარდაუვალი იქნება. როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, შექმნილი ვითარება საგანგაშოა და მდგომარეობა შეიძლება კიდევ უფრო გამძაფრდეს, რადგან აგვისტო-სექტემბერში სახეზე იქნება ინფლაცია, რომელიც პირდაპირ აისახება როგორც ბიზნეს სექტორზე და ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ისე თითოეულ მოქალაქეზეც.